დღეს პარასკევია, კონცენტრირდებით ცხადია საინტერესო ამბის თხრობაზე, თანაც განსაკუთრებული ლოკაციიდან, როგორც ყოველ პარასკევს, ვნახოთ გადაცემის ანონსი და ბრუნდებით საინტერესო სტუმართან ერთად ძალიან საინტერესო ამბით დაგავარდით. პარასკევი დღე განსხვავებული ლოკაცია და მორიგი ნარატივი TV პირველის პირდაპირ ეთერში. ქეთი დევდარიანი, სცენარისტი და ნინო ანანიაშვილი, ოპერის და ბალეტის თეატრის საბალეტო დასის სამხატვრო ხელმძღვანელი, პრიმა ბალერინა გადაცემის სერიალში. ეს ქალების ნარატივია, გვანცალ აღიძესთან ერთად. მას რამდენიმე წლის წინ შევხვდი ერთ-ერთ გადაცემაში და 1 საათის განმავლობაში მისი ნიჭის მიღმა, რომელიც ყველამ ძალიან კარგად იცის და უკვე აღმოვაჩინეთ და ცნობილია, ცხადია, ბევრი დადებითი პიროვნული თვისება აღმოვაჩინე, რომელიც კიდევ შეხვედრის ცდუნებას ტოვებდა, ეს თამამად შემიძლია ვთქვა. მასთან დიალოგი დღესაც მიხარია, ცხადია, უკვე ქალების ნარატივში ქეთი დევდარიანი, სცენარისტი, საინტერესო ამბის თხრობით. მოგესალმებით, ქეთი, უღმესი მადლობა. მე უკვე ხერხულში ვარ ისე. არავითარ შემთხვევაში, მე თამამად მიყვარს საუბარი ნებისმიერ პლუსზე და ნებისმიერ მინუსზე ამასობაში ცხადია ბევრი კრეატივი, ნამდვილად ბევრი კრეატივი, რომელიც სხვადასხვა კუნჭულში იყრის თავს, შემიძლია ასე დავარქვა. იმედია, ოდესმე საკუთარი გადაცემა მექნება. ეს ფრაზა მახსოვს მე რამდენიმე ხნის წინ. რა ხდება ამ კუთხით დღეს? ვიცი რომ ტელესივრცეში რაღაც საკითხში ეს იდეა განხორციელდა უკვე. თუმცა არის თუ არა ეს გადაცემა, რომელზეც საუბრობდა ქეთი დევდარიანი რამდენიმე ხნის წინ? მე ვარ ძალიან კარგ გადაცემაში ლიტერატურაზე, ანუ ის რაც მიყვარს, გადაიქცა ასევე სამსახურად, წიგნების კითხვა და შაბათს არაჩვეულებრივ დათოსთან, ლაშასთან და ნენესთან ერთად მიმყავს ლიტერატურული გადაცემა. სადაც საუბრობ წიგნებზე, აქტუალურ საკითხებზე, მაგრამ ეს ის გადაცემა არ არის, მე რომელზეც გელაპარაკებოდი 2011 წელს. ეს გადაცემა აი ესეთი ის აქვს. ნუ რატომღაც გონია რომ ოდესმე მაინც იქნება. მეც მგონია რომ იქნება, თუმცა ანონსის სახით შეგვიძლია ქალების ნარატივში ვთქვათ რა ტიპის გადაცემას წაიყვანოთ. ეს არის ინტერვიუ ყველა იმ ადამიანთან, ვინც ჩვენი ცხოვრების წესს ქმნის და ვისთანაც საინტერესო იქნებოდა 40-50 წუთი საუბარი იმაზე, რაც ტელეეთერიდან არ ისმის. ასეთი ინტერვიუები ცხოვრების განმავლობაში, ყოფიერ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, არის ქეთი დევდარიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი სამსახურის ნაწილი. ამ შემთხვევაში სცენარისტობას გულისხმობს სერიალის, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით. მახსოვს ისიც, რომ სერიალისთვის პერსონაჟების შერჩევა ქეთი ხდებოდა ძალიან მარტივად, ყოფით ცხოვრებაში სხვა ადამიანზე დაკვირვებით, ხო? ასე იყო ნამდვილად და მარტივია ეს, როდესაც გაქვს ეს ნიჭი, რომ დააკვირდე ადამიანს და რა თქმა უნდა ამოიცნო ის მნიშვნელოვანი, რომელიც საზოგადოებას დააინტერესებს და შექმნა ამისგან ტიპაჟი. როგორია გენდერული სტერეოტიპების კუთხით თქვენ დაკვირვების ხარჯზე დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში შეიცვალა თუ არა წლების განმავლობაში? რა თქმა უნდა იცვლება, შედარება არ არის, ვთქვათ 20 წლის წინ რა ხდებოდა და 15 წლის წინ რა ხდებოდა იმასთან, მაგრამ ვერ ვიტყვით რომ დღეს საქართველოში ისეთი აშკარა პატრიარქალური წყობაა, რომ იმის თქმა, რომ ქალი და კაცი აქ თანასწორია, ნამდვილად შეუძლებელია. მე ვიტყოდი, რომ ზოგიერთი ქალია, ზოგიერთი კაცის თანასწორია. ნუ ვინც მოახერხა და გაარღვია ეს კაცების კორდონი და რაღაცა ცხოვრებაში გამოუვიდა, ზოგჯერ დიდი ძალისხმევის და ენერგიის შედეგად, ზოგჯერ შემთხვევით, მაგრამ ნება ამის, რომ საქართველოში იყოს გენდერული თანასწორობა ჯერ არ ჩანს თქმა. ნუ თავისით ეხა კაცობრიობა გამოსვლა ამ თემასთან დაკავშირებითაც გრძელდება თუ არა ინტერესი სწორედ ამ მიმართულებით და არის თუ არა საზოგადოებაში საუბარი გენდერულ სტერეოტიპებზე ყოფით ცხოვრებაში და განვლა თუ არა ეს უკვე სერიალში. იცი, მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ამის წამალი არის არა სერიალი. საერთოდ სერიალს ზოგჯერ თხოვენ ხოლმე რომ რაღაცები გააშუქოს. ეს უკვე არასწორი სიტყვა ამ მხატვრულ ნაწარმოებთან დამოკიდებულებაში. იმის გამო რომ რეალობას გავს, არ ნიშნავს, რომ ის რამეს უნდა აშუქებდეს. რომ გაშუქება არის საინფორმაციოს პრეროგატივა. ჩვენ შეიძლება უბრალოდ რაღაც ამბავი მოგითხროთ და რაზეც გვინდა და როგორც გვინდა, თუნდაც ტყუილი. ხო, ოღონდ მე არ მევალება საინფორმაციო მიუკერძოებლობა ან ობიექტ
ლექტურობა, იმიტომ რომ ეს არის მხატვრული ნაწარმოები. პირველ რიგში მე ვფიქრობ ეკონომიკა მიეხმარება გენდერულ თანასწორობას. ქალს ჭირდება ფინანსური დამოუკიდებლობა იმისთვის, რომ საკუთარი სიტყვა უფრო ჟღერდეს. ამაში იგულისხმება განათლება და როცა განათლებას ვამბობ, აქ ისიც იგულისხმება, რომ ჩვენ ძმებმა, მამებმა და ქმრებმა უნდა მოგცენ უფლება ვისწავლოთ. ალბათ ხშირად გსმენია შენს და ყველასაც, რომ ან ქმარი არ უშვებს, რომ ისწავლოს. აი ეს 5-ოსანი, 8-ოსანი გოგონები უნივერსიტეტის და ინსტიტუტების დამთავრების შემდეგ აღარ ჩანან. დერთ ხოვდებიან და ბავშვებს ზრდიან, რაც თავისთავად ასევე შრომატევადი საქმეა, მაგრამ ამაში არც ხელფას არ ამიგვიხდის და არც დამოუკიდებლობასთან არაფერ კავშირში არ არის ეს. ეს არის ინსტინქტი. ჩვენი დედობა ინსტინქტია, პროფესია კი ჩვენი არჩევანი. თავად შეგვხედრიათ მძაფრი ბარიერები, თუნდაც პროფესიულ გზაზე სტერეოტიპული მიდგომების. იცით, ჩემ პირად მაგალითს არ მოვიყვანდი, იმიტომ რომ მე აღმოჩნდი გამონაკლის კაცებში, ასე ვთქვათ, ანუ მე რომ მივედი, ყველა ჩემი თანამშრომელი უფროსი დღემდე, პროდიუსერები, რეჟისორები და ასე შემდეგ არიან კაცები, მაგრამ მე არასოდეს არ მიგრძნია, რომ იმის ჩემი სქესის გამო ან ეჭვი შეეტანოთ ჩემ შესაძლებლობებში, ან შანსი არ მოეცეთ. პირიქით, ისინი იყვნენ პირველები, ვინც დაიჯერა, რომ მე ან წერა გამომივა, ან გადაცემა გამომივა და ამიტომ ძალიან მადლიერი ვარ, მაგრამ ამის განზოგადება და თქვა, რომ ყველგან ეგრეა, იქნებოდა ჩემი მხრიდან ძალიან დიდი სისულელე, იმიტომ რომ მე ყოფილ ვარ სხვა სიტუაციებში, სხვისი ცხოვრება მინახავს, სხვისი დამოკიდებულება სამსახურში როგორ ექცევიან და ასევე მე თვითონ რამდენი ძალისხმევა დამჭირვებია იმის საჩვენებლად, რომ ელაპარაკე როგორც ქალს, ისე კი არა და რაღაც ისე სუბუქი ირონიით ნუ კი შეხედავ ჩემ ნათქვამს. როგორც თანასწორს, როგორც პირიქით შეიძლება რაღაცა შენზე მეტადაც ვერ ყვეოდე, მიუხედავად იმისა, რომ ბიოლოგიურად განსხვავდებით ერთმანეთისგან. მხოლოდ ბიოლოგიურად განსხვავდებით. ასე რომ მე ჩემს სამსახურს ნამდვილად არ მოვიყვანდი იმათ, რომ ისიც აი ყველაზე მეტად ეგ მაგიზიანებს ხოლმე, რომ აი რა ვიცი, მე არ მცემს ქმარი და რა ვიცი, მე არ შემხვედრი ესეთი გაჭირვება და რა ვიცი, ხო, ნუ აი ეს არ არის საკუთარი პირადი მაგალითის განზოგადება არ შეიძლება. ცხადია. ამისთვის აუცილებლად უნდა გადავდგათ. ამისთვის არსებობს სტატისტიკა, გაეროს გაკეთებული ქალთა ორგანიზაციების მიერ დაკვირვება, აი თვალის გადავლება სამყაროსთვის და ხედავ, რომ ჩვენთან არის მკვეთრი გენდერული დისბალანსი. კი ბატონო, ადამიანს კრიზისები გვჭირდება. კი. განსაკუთრებით მაშინ, როცა წერ. ხო, ეს ცოტა ისე თვითირონიული იყო, რომ საერთოდ მჭირდება კრიზისი, მშვენივრად გძნობ თავს, როცა თქვენი ფრაზის ამონარიდი გავაკეთე. ვიცი, ეს არის დამაინტერესა, როდის კრიზისი და როდის გვჭირდება ის დახმარება წერის დროს და რამდენად გვიბიძგებს კრიზისული მდგომარეობა, რაღაც კუთხით ბარიერი დავარქვათ ეს და რამდენად გვაძლიერებს. პრინციპში არის ესეც. მე ჩემ პირად მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ბარიერი გაძლიერებს ცხოვრებაში და სხვა კუთხით შეგახედინებს სხვა. იცი რა არის კრიზისი, არის კარგი ტრიგერი იმისთვის, რომ დაფიქრდე რუტინის მიღმა რა ხდება. და თუ ეს კრიზისი ძლიერია, საერთოდ გადაფასება ხდება რაღაცეების და შენ კარგად იცი, რომ მე პირველ და მეორე ხარისხოვან რაღაცეებს გაცილებით კარგად ახალი. უკვე იცი რა არის მთავარი, რომ ყველაფერზე ნერვების აშლა, ყველაფერზე ნერვიულობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს რუტინული პატარ-პატარა კრიზისები უნდა გამოიყენო იმისთვის, რომ სხვანაირად შეხედო რაღაცებს. მე ეს იყო ჩემი ცოტა ხუმრობა, აი ცნობილ სენტენციაზე, რომ აი ხელოვანს ჭირდება ტკივილი და ყოველთვის ასე არ არის. თავარი რაც ჭირდება, ხელოვანი იქნება ეს თუ მათემატიკოსი, ბიოლოგი თუ მუშა, ეს არის შრომის სიყვარული. და რუტინული შრომის სიყვარული. ამის გარეშე არაფერი არ გამოდის. სამწუხაროდ ჩვენ უნდა შევიყვაროთ ის, რასაც ვაკეთებთ და რასაც დღეში 10 საათს უთმობთ და მეც ზოგჯერ. და მეც ხელოვანი ადამიანი დამოკიდებულია ინსპირაციაზე, იმ არაჩვეულებრივ გარემოზე. ინსპირაციაზე, რომელშიც უკვე და ეს ინსპირაცია შეიძლება იყოს როგორც კრიზისი, ისე მოგზაურობა. თავარი შთაბეჭდილებების ცვლა და სიმრავლე და მრავალფეროვნება. კონკრეტული პროექტის დროს კრეატიული ადამიანის ინსპირაციის მორგება ამა თუ პროექტია ეს მინდა ვიკითხო. საზღვრების ფარგლებში ხდება ასეთი რამ, რომ ხელოვანს კონკრეტულ პროექტზე უწევს მუშაობა და აქ ინსპირაცია საზღვრებს ცდება.
ამ შემთხვევაში რა ხდება? როგორ ვარგებთ პროექტს სწორედ იმ ხელოვანის არაჩვეულებრივ შთაგონებას? ნუ ეს უკვე ალბათ დამოკიდებულია, რამდენად ადეკვატური ხარ იმის გამოწვევების მიმართ, იმიტომ რომ თუ შენ თქვათ აკეთებ რაღაც ჟანრს კონკრეტულს, იმ ჟანრის ფარგლებში ამუშავებ იმ ინსპირაციას, ანუ ინსპირაციის გადამუშავება ხდება. უცებ რაც თავში დაგარტყამს ამის კეთება, მე მაგათაც სცენარს რო ვწერ, ფიქრობ ხოლმე ზოგჯერ რომ გვაქვს თუ არა ამის ფული ახლა ეს, რასაც მე რო თავში დამარტყამს რაღაც და დავწერ, ამის გადასაღები ფული თუ არის. ასე რომ ყველაფერს გათვალისწინება გიწევს, რა თქმა უნდა, მოცემულობების, იმიტომ რომ საერთოდ არ გაითვალისწინო გარემო ფაქტორები არის შეუძლებელი, ვერ გააკეთებ მაშინ. მით უმეტეს სატელევიზიო მასობრივ პროდუქტს. რა როლი უჭირავს სერიალს დღეს თქვენ სამუშაო გრაფიკში? 3/4 დღის. 3/4 დღის და არის თუ არა ეს განტვირთველი თქვენთვის მაინც, იმიტომ რომ გიყვართ თქვენი საქმე? მიყვარს, სხვანაირად არ გამოვა, იმიტომ რომ ძალიან შრომატევადია, მიდის იქითკენ თან ვინც წერს იმას ახასიათებს, რომ ბეზრდება რაღაც კეთება და მე არ მინდა რომ ეს მომბეზრდეს და ამიტომ ჩემთვის მთავარი სტიმული არის ფიდბეკი, როგორ არის ქართულად, ანუ უკუგება, გამოხმაურება და თუნდაც ზოგჯერ კრიტიკა. აი ყველაფერი ის უკუკავშირი, რაც მაყურებელთან მაქვს. ნამდვილად გაქვს. ეს იმიტომ რომ მართლა სასიამოვნოა. აი ის რომ ვიღაცას შეიძლება უხერხლუში მაგდებდეს პირში ქება, ან როცა მეუბნებიან რომ ვაიმე გენიოს, ეს იმიტომ რომ ძალიან გადაჭარბებული და სიმართლესთან ოდნავაც არ ჩავლილი ამბავია, მაგრამ ნამუშევრის ქება რომ ვიღაცა ამ სერიაზე ცინა, იტირა, მოეწონა, დრო გაატარა, საღამო გადააგორა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის ფასი იმის რომ ხვდები რომ ღირს. ეს არის საყურების წყარო ერთ-ერთი, არა მხოლოდ თქვენთვის, არამედ მთელი საზოგადოებისთვის, რამდენიმე წლის განმავლობაში არ კარგავს შეიძლება ითქვას თამასას, დავარქვათ ასე, და ყოველთვის არის ინტერესის სფერო კონკრეტულ სერიალზე ვსაუბრობ და იყო თქვენს ცხოვრებაში კიდევ სხვა სერიალი, რომელიც ასევე რეიტინგული გახდა ძალიან, თუმცა დასრულდა პროექტი სამწუხაროდ, მაგრამ იმედი გვაქვს რომ გაგრძელდება ეს პროექტი. როგორც კი სპონსორი გამოჩნდა. როგორც კი სპონსორი გამოჩნდა, 1000 გაგრძელდა თავის მართვა კრეატივის ფარგლებში. სამომავლოდ საინტერესო პროექტები და ინსპირაციის წყარო რა იქნება თქვენთვის გარდა იმისა, რაზეც ვისაუბრეთ უკვე გადაცემა, რომელზეც აუცილებლად მოვიკითხავ ინფორმაციას რამდენიმე ხანში. როგორც გვჩვევია. ინსპირაცია რაც არის ყოველდღე, მე იმედი მაქვს, რომ წინ რაღაც საინტერესო კიდევ არის. ამ წუთას ჩემი ოცნებაზე თუ ვსაუბრობთ, ალბათ ისეთი ფილმის სცენარის დაწერა, რომელიც დარჩება. და იქნება ესეთი ამბიციური ის მაქვს სურვილი, რომ დავწერო კარგი ფილმის სცენარი. ამბიციურია დღევანდელი გადმოსახედიდან. და აი სათქმელი რომ წლების მანძილზე გროვდება, აკუმულირდეს, ასე ვთქვათ, ფილმში და ეს იყოს ძალიან საინტერესო, კარგი და ჩვენი ქვეყნისთვის და ჩემთვის წარმატების მომტანი ფილმი. ეს არის სცენარისტის ოცნება ახლა. რასელოდებოდი მთვარეზე გაფრენას არ ვაპირებ მეშინია ასე რომ ყავს ასეთი რესპონდენტებიც რომლებიც მთვარეზე გაფრენას აპირებენ ხო მე მეშინია უბრალოდ ფრენის თორემ ფრენის გვეშინია მხატვრობის არ გვეშინია ჩვენ ეთერს გარეთ ვსაუბრობდით მხატვრობაზე რატომღაც მგონია რომ ქეთი უნდა დახატოს და გამოფენას ვითხოვ მისგან ამბობს არა აი ნამდვილად რაც არ გამომივა და რაშიც ვერ ვერკვევი და სხვათა შორის ჩემს თავარ თვისებად რაც მეხმარება ზუსტად ეგ მიმაჩნია იმას რაც არ გამომდის აღარ ვუთმობ დიდ დროს ახლა არ დადგება ჩემგან მხატვარი გვანცა ვერ დამაიმედი ამ კუთხით და არ მომეცი შანსი მომავალ წლებში აუცილებლად მოვიკითხო ხატავდი მეოდეს ხაც კი ბატონო მაგრამ თქვენში ვხედავ იმ საინტერესო მხატვრობის ნიჩს რომელიც საუცილებლად უნდა გადმოვიდეს არა მხოლოდ ფურცლებზე ტექსტის სახით არამედ ხატვაც წერაც მუსიკაც არის საკომუნიკაციო ენა ანუ ეს არის ჩვენი ურთიერთობა სხვა ადამიანებთან და ვისაც ზოგს გამოსდის ძალიან კარგად ეს ორატორობა, ლაპარაკი, ზოგს წერა, ზოგს მუსიკალური და ზოგსაც მხატვრობა. ანუ ჩვენ ეს ყველაფერი არის ენა. და ჩვენ შეესაბამებით განავითარებთ, რომ ჩვენი სათქმელი თქვათ, ეს უკვე ჯობია, რომელიც უკეთესად გამოგვდის. რომელიც უკეთ გავაგებინებთ
სათქმო სხვა ადამიანებს. გვახარებს თქვენი სათქმელი ნებისმიერ დროს აუცილებლად მოვიკითხავ ამ მიმართულებას. დიდი მადლობა, რომ ასე გახსოვს ჩემი ყოველთვის დავიმახსოვრებ და მომდევნო წლებშიც გავიხსენებ უკვე ამ ინტერვიუს. 2011 წელს ვაპარაკობდით ამ გადაცემაზე და იმედი მაქვს 2021 წელს მეც იქნება. 21 წლამდე აუცილებლად იქნება და მე ვიქნები თქვენი ერთგული მაყურებელი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ არაჩვეულებრივი დიალოგი გვაჩუქეთ და მოგბრძანდით. ქალების ნარატივში ქეთი დევდარიანი სცენარისტი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი აუცილებლად გაერთიანდება კვლავ ჩვენს ფარგლებში ქეთი დევდარიანი უახლოს მომავალში დარწმუნებული ვარ ამაში, თუ კომფორტულად იგრძნო თავი და ამას ეთერს გარეთ მოვიკითხავ. შემდეგ კი აუცილებლად კონცენტრირდეთ უკვე მორიგ საინტერესო სტუმარზე. სარეკლამო ბლოკი პატარა იქნება, დაგვრჩით. ის მსოფლიოში ერთადერთი ბალერინაა, რომელიც 4 უმაღლეს საერთაშორისო საბალეტო ჯილდოს ფლობს, მის სპექტაკლებსა და შესრულებულ როლებზე დაუსრულებლად შეგვიძლია საუბარი ცხადია, მის გენიალურობაში გქონდა სხვა შორის საშუალება კიდევ ერთხელ დავრწმუნებულიყავით ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო. ბიზნეს მედია საქართველოს და Forbes-ი გასულ პარასკევს Forbes-ის 100 წლის იუბილეს აღნიშნავდა და საქართველოს ეროვნულმა ბალეტმა არაჩვეულებრივი წარმოდგენა გამართა საგალობელი, როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი. ქართული ბიზნეს საზოგადოების 500-ზე მეტი წარმომადგენელი აღფრთოვანებით აღნიშნავდა ცხადია და ადასტურებდა მის მაღალ გემოვნებას და იჭიერებას. ჩვენი მხრიდან შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ საქმე გვაქვს ასევე საქმიან და პედანტ ქალბატონთან, რომელიც კარგი და სანდო პარტნიორი და ამასობაში არაჩვეულებრივი პარტნიორი უნდა დავარქვა. იყო Forbes-ის 100 წლის იუბილეზე და იმედია რომ გაგრძელდება კვლავ ჩვენი საქმიანი ურთიერთობა. ახლა კი იწყება საინტერესო დიალოგი, რა თქმა უნდა, ნინო ანანიაშვილი ოპერის და ბალეტის თეატრის საბალეტო დასის სამხატვრო ხელმძღვანელი და პრიმა ბალერინა გადაცემაში ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა პირველ რიგში ქალბატონ ნინო მოგბრძანებისთვის. სასიამოვნო და ასევე ღვინის წარმომადგენელი. ღვინის წარმომადგენელი ბრძანდები. ღვინის უბრალოდ წარმოების წარმომადგენელი. რომელი წარმოების წარმომადგენელი ხართ? ღვინის ეს აუცილებლად უნდა ვიცოთ, ჩვენ და ღვინო კიდევ უფრო მეტად უნდა შეგვიყვარდეს ამიერიდან. კარგით, ამაზე აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას. არტის და ბიზნესის კოლაბორაცია ძალიან ხიბლავს მე და იმედი აქვს კიდევ მომეცემო თქვენთან საუბრის საშუალება გადაცემაში ქალების ნარატივი უკვე ბიზნესის კუთხით. პირველი პა დავიწყოთ აქედან 10 წლის ასაკში რამდენადაც მახსოვს და უკვე ძალიან ბევრი წელი სცენაზე. დავიწყოთ საბალეტო სკოლის სიყვარულით, ვის მიუძღვის ყველაზე დიდი წვლილი, სწორედ საწყის ეტაპზე, პირველი ნაბიჯების შემთხვევაში. მე ბერჯერ მაგ ამაზე რასაკვირველია უკვე ნალაპარაკი, ვინცაც ბალეტი უყვარს კარგად იცის ჩემი ისტორია და ბიოგრაფია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ ვისთან მოხვდები და ვინ არის შენი პედაგოგი. აი მე ბედმა გამიღიმა, რომ ეს ცხოვრებაში შევხვდი ალადვალს, რომელიც იყო ბალერინა, როგორც მოგეხსენებათ ოპერის თეატრში, რომელმაც ყინულიდან გადამიყვანა ბალეტში. უკვე ქორეოგრაფიულ სასწავლებელში 10 წლიდან რომ დავიწყე, ყავდა არაჩვეულებრივი პედაგოგი ტამარა ვხცევა. იმ დროისთვის ალბათ ერთ-ერთ საუკეთესო პედაგოგად ნამდვილად ითვლებოდა საქართველოში. ბატონო. მქონდა ასევე რუსული სკოლა და ძალიან ესეთი ბევრი დამთხევა მოხდა ჩემს ცხოვრებაში. იგი ასევე მოსწავლე იყო ელიზავეტა პავლნა გერტის, დიდი რუსი მოცეკვავის და პედაგოგის, რომლის მოსწავლე ასევე იყო ჩემი უკვე მოსკოველი პედაგოგი, რაისა სტრუჩკოვა. ისიც იყო აი ამ ელიზავეტა პავლნა გერტის მოწაფე. ესე იგი გამოვიდა, რომ ჩემი თბილისის პირველი ნაბიჯები მე გავიარე ისევ ელიზავეტა პავლნა გერტის მოწაფესთან და მე უკვე მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში 25 წელი მე ვიმუშავე რაისა სტრუჩკოვასთან დიდ თეატრში. ისე რაღაცნაირად ეს აი გარდამავალი პერიოდი მაინტერესებს ზუსტად მსოფლიო თეატრებში გაქვს სპექტაკლები წარმოდგენილი უამრავი პრესტიჟული სცენა და ალბათ უამრავი ბარიერიც ამავდროულად ამაზე არასდროს გაგვიმახვილებია ყურადღება თქვენ და რომლის დაძლევა ძლიერ და მტკიცე ხასიათს მოითხოვს რომელიც თქვენ გაქვთ სხვადასხვა მიმართულების ხელმძღვანელი ხართ სხვადასხვა პროექტის დაგეგმარება გიწევთ დღის განმავლობაში ძალიან გადატვირთული სამუშაო გრაფიკი და ძალიან ბევრი ბარიერიც ამავდროულად თუმცა დავიწყოთ ჯერ კონკურენტის მიღებით თუნდაც ბოლშოიდან დავიწყოთ რუსეთის აკადემიური თეატრიდან როგორ მიიღეს იქაურმა კოლეგებმა
საერთოდ ძალიან რთულია. აი ხო იცით, ესეთი გამონათქვამი არის, რომ მალიწიად მალი პრობლემა, ბალშოიწიად ბალშოი პრობლემა. ეს ალბათ ნამდვილად ასე არის. უბრალოდ აი ხო გეუბნებით, ცხოვრებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ადამიანებს, ვინც ჩემ გვერდზე არიან. უპირველეს ყოვლისა ეს იყო ჩემი მშობლები, რომელიც მამზადებდნენ და მეუბნებოდნენ, აი გუშინაც ზუსტად სტუმარი ყავდა, იმას ვიხსენებდით ჩემ ბავშვობას. მე მახსოვს, რომ მამა ჩემი კი არ მეუბნდა, უი შენ გინაცვალე როგორი კარგი და ჭკვიანი და ნიჭიერი გოგო ხარ და ჩემი გოგო ყველაზე კარგია. დღესაც არ ამბობს ამას არასოდეს. რომ პირიქით, მთელი ჩემი ცხოვრება მას მეუბნა, შენ მზად ხარ იმისათვის, რომ იქ არისო პირველი, შენ მზად ხარ იმისათვის, რომ შენ იქ ვერ გაიმარჯო, ან შენ მზად ხარ იმისათვის, რომ რუსეთში რო წახვალ შენისთან იქ იქნება 50 კაცი და შენ იქნები ბოლო. ეს ვიგულისხმე ზუსტად პირველი ნაბიჯების. ხო, აი ზუსტ აი ეს მამზადებდნენ ჩემი მშობლები და ალბათ ამანაც მასწავლა ის, რომ აი უნდა გადამელახა, იცით? ეხა არა ვარ საერთოდ ტიპი, ვისაც აი უყვარს რაღაცა სულ ტრაგედიებზე ლაპარაკი და აიცით რა ადამიანს არ მიყვარს. პირიქით, აი სიამოვნებით ვიხსენებ სკოლას. მე მართლა ბედმა გამიღიმა, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც მე ვიყავით თბილისის ქორეოგრაფიულ სასწავლებელში, სამხატვრო ხელმძღვანელი გახდა ვახტანგ ჭაბუკიანი. და ეხლა ხო იცით ბავშვი ვიყავ, მაგრამ მაინც გრძნობდი, რომ იგივე 12 წლის ასაკში მიძახებდა ცალკე რეპეტიციებზე, მიდგავდა ცეკვებს. მე ვასრულებდი ცეკვებს, რომელიც უკვე აი ჩვენს კურს დამთავრებულებს უნდა ეცეკვა 12-13 წლის ასაკში. ნუ მის ურთიერთობას და მის დამოკიდებულებას რასაკვირველია, თუნდაც ამ პატარა ასაკში მაინც გრძნობდი. მე უკვე წლების განმავლობაში რომ ბრუნდებოდი ხოლმე თბილისში, რასაკვირველია, ყოველთვის მივდიოდი მასთან, ყოველთვის ქონდა რაღაცა ესეთი საუბრები, ის კი არა, აი საინტერესოა, მაგრამ ესეთი რაღაცაც ნათქვამია. Вот вырастешь, будешь руководить, и потом поймешь, что я тебе говорю. აი არც ფიქრობდი, რომ როდესმე მართლა ვიქნებოდი ხელმძღვანელი, მით უმეტეს უკვე კარიერა დიდიათში ქონდა დაწყებული. კარგად გასახორცებული ყველაფერი. ბევრი რამეს მივხვდი თუ რას გულისხმობდა ეს ადამიანი. ძალიან რთული იყო, იცით, აი დიდ მასაში, იმ დიდ ლავინაში, ხო, რომელიც ტალანტებით არის სავსე დიდი თეატრი. აი ძალიან რთული იყო თავის დამკვიდრება და გარღვევა იმ ბარიერის, რომელსაც საუბრობ. სწორედ ეს მინდოდა. აი ძალიან გამეგო. რთული, მაგრამ მტკიცე ხასიათის და სწორედ ამ სრულების. დიახ. რჩევა ნინო ანანიშვილისგან. მოთმინება, პროფესიის სიყვარული და პატიოსნად შესრულება. აუცილებლად. გარდა მაგისა, აი ნიჭი შრომის მოყვარეობის გარეშე ვერაფერს ვერ აკეთებს. მაგრამ ახლა არიან ისეთი ადამიანები, ვისაც იტყვიან, აი თუ ნიჭი არ გაქვს, ვერაფერს ვერ გააკეთებ. იცით რა შეასაქმე? აი ყველაზე ძალიან არ მეყვარს საქართველოში ეს გამორთქმა. იცი რა ნიჭიერია, მაგრამ ზარმაცი, ესე იგი უკვე უნიჭოა. რატომ იცით? თუ ღმერთმა შენ ნიჭი მოგცა და ამ ნიჭს შენ არ იყენებ და სიხარსახში და მარტო დეპრესიაში ხარ, ან კიდე რაღაცა, ეს უკვე უნიჭობაა, ეს უკვე დანაშაულს გულისხმობს, აი დანაშაული უნიჭობაა, რომ შენ ნიჭს არ იყენებ. ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა ესეც არ შემიძლია ვთქვა. ალბათ გარემოცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ხო გეუბნებით იგივე მშობლებს, იგივე ჩემ პედაგოგებს, ვინც აი სკოლის პედაგოგი მყავდა ნატალია ზოლოტოვა, ესეთი დამსახურებული პედაგოგი იყო და თვითონ ბალერინაც გახლდათ. სულ მასწავლიდა, რომ ძირპი მოითმინე, შენი დროც მოვა, მოითმინე, მაგრამ შენი საქმე აკეთე. მოთმინები ძალიან ბევრი კარგი საქმე ეკეთება. მოთმინებას ძალიან დიდი მნიშვნელობა. აბსოლუტურად გეთახოთ, ერთ-ერთი წამყვანი. დაფასებას, რასაც აკეთებ, იცით? სხვისიც უნდა დააფასო და შენიც უნდა შეაფასო. აი პრობლემები შეფასებასთან ახლა იყო გედების ტბა, მდინარე მზეთ უნახავი, ჟიზელი, რომეო და ჯულიეტა ჩამონათვალი არის ძალიან ვრცელი და ცხადია მთელ გადაცემას წაიღებს ჩამონათვალი. ნამდვილად არ გვინდა ბიოგრაფია ძალიან დიდი. თქვენთვის თქვენს მიერ შექმნილი დადგმა ან როლი. თქვენი შეფასება თქვენი ნებისმიერი შესრულებული როლის. ეხლა, ნუ იცით რა არის ჩვენ პროფესიაში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი კარგი და ცნობილი მოცეკვავე არსებობდა, არიან და ეს ხალხი მაინც ჩვენ გარშემო არიან, ხო, სულ აი ეს ჩვენი დიდი როგორ გითხრათ, არ ვიცი. ხელმძღვანელები, მასტერ, აი, ნუ ის ადამიანები, ვინც შექმნეს, ხო, ბალეტის სახე, არა მარტო დღეს, არა. ისინი მაინც ჩვენ, ხო, შემქმნელები, მაინც სულ ჩვენთან არიან, იმიტომ რომ ჩვენ ვიმეორებთ მათ ქორეოგრაფიას, ჩვენ ვდგავთ მათ ბალეტებს, ჩვენ აი, ხელიდან ხელში, ფეხიდან ფეხში, სიტყვით გადაგვაქვს თაობიდან თაობამდე. აი, ახლა ჩვენ ვდგავთ რომეო და ჯულიეტას. ჩამოსულია მიხაილ ლავროვსკი, რომელიც მუშაობს ჩვენ დასთან ერთად. აი, როგორ გითხრათ, იცით? აი, ის რაც მე
ჩემ რაისა სტრუჩკოვა მასწავლა, აი იმის სიტყვებს ვიმეორებ და ვეუბნები ჩემს ახალგაზრდა მოცეკვავებს და ბალერინებს, იმიტომ რომ სხვანაირად ეს დაიკარგება. არანაირი ვიდეო, არანაირი წიგნი, არანაირი, როგორ გითხრათ, აი ჩანახატები ვერაფრით ვერ გადასცემს იმას, რასაც გადასცემს აი უშუალო კონტაქტი. ნამდვილად ასეა, კონტაქტის მიხედვით ძალიან ბევრი წარმატება იბადება და აუცილებელი კონტაქტი ნამდვილად და კომუნიკაცია მნიშვნელოვან შანსსაც ბადებს. ჩვენ ამაზე არაერთხელ ვისაუბრია ქალების ნარატივში. ნინო ანანიაშვილს უამრავი ჯილდო აქვს მიღებული, მათ შორის ჯერ კიდევ 1997 წელი მინდა გავიხსენო ნინო ანანიაშვილს ამერიკის ბიოგრაფიულმა ინსტიტუტმა მიენიჭა წლის საუკეთესო ქალბატონის ტიტული, მახსოვს ეს წოდება. ჯილდო ბევრია, ეს ჩამონათვალიც ძალიან დიდია. საერთაშორისო დონეზე თანაც რა დარჩა პრიმა ბალერინას ჯერ კიდევ აუხტენელი. მორიგი გეგმა. გავიგო რომ ღვინის ბიზნესი რაღაცნაირად დიდი ხანია. უბრალოდ ამაზე რატოღაც ნაკლებად საუბრობ, ნაკლებად ლაპარაკობ, მაგრამ დიდი ხანია სანამ მე გადმოვიდოდი მოსკოვში, უკვე 13 წელიწადი ვარ ხელმძღვანელი, ქორეოგრაფიული სასწავლებლის და ოპერის სამხატვრო ხელმძღვანელი, მაგრამ მანამდე დიდი ხნის წინათ მე ჩემი ოჯახით დავიწყეთ ეს ღვინის ბიზნესი და ესე საკმაოდ კარგი პროდუქცია გვაქვს, მაგრამ აი ესე როგორც მოგეხსენებათ, რატომღაც ესეთ აფიშირებას და იმას არ ვახდებ. კომფორტულად გრძნობთ თავს ბიზნესში, ავტონომიურად. მაინც არ გზნობ, იმიტომ რომ თავისუფლებას ჩემი მეუღლე არ ვაძლევს, რომ უფრო გავაფიარო რასაც ვაკეთებ ამდენი წლის განმავლობაში. ეს ჩემი სიყვარულია, მაგრამ აი არ მაძლევს უფლებას, რომ რაღაცნაირად უფრო გამოვხატო ხოლმე. მაგრამ ჩემი ოცნება, იცით რა არის? აი ვენახებში ვიჯდე. ხო? უყურო ესეთ კავკასიონს, რომელიც არის ჩემს თვალების წინ. ავიღო სიგარა, რომელსაც არ მეწევი, ადაირად არ სიგარეტზე აუცილებლად გავამახვილო. სიგარეტზე არაფერს არ მეწევი. მაგრამ ოცნების ასრულებისთვის ერთხელ შეიძლება. რაღაცა ის მომწონს და აი ეს სიგარა მოვწიო და ჩემი წითელი ღვინო დავლიო. და არსად არ ვიჩქარო, არ ვირბინო. აი კიბებზე არ ავირბინო, შვიდად ავიდე. აი ამას მოცნებობ. ნამდვილად. ეს საოცნებოდ მეც მაქვს, ახლა წავედი მეც ოცნებაში, დიდი სიამოვნებით მოგიჯდებოდი გვერდზე თავიდან. აი მეც მინდა ესეთი რაღაცა გავაკეთო, სხვათა შორის დიდი ხანია კახეთში, რაღაც ესეთი ადგილი მინდა გავაკეთო, სადაც შემეძლება ესე მშვიდად წყნარად მოვიპატიჟო ის ხალხი, ვინც მე მიყვარს, ვისაც უყვარს ჩემთან დროის ტარება და აი ვისაუბროთ, ვილაპარაკოთ, გავიხსენოთ და ესე უბრალოდ შეიქმნება. დიდი, ძალიან დიდი პოზიტივი პოეზია წავიკითხოთ. აი ესეთი ოცნება ნამდვილად გამაჩნია. უნდა მოვიკითხო ეს ოცნება, იმიტომ რომ შედეგს ველოდები მყისიერად. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი 6 წლიანი რესტავრაციის შემდეგ თავის პირვანდელ იერსახელს იბრუნებს. მე მახსოვს შარშანეს ძალიან ხშირად იყო ეს საუბარი და ერთ-ერთ გადაცემაში შევხვდით კიდეც, სწორედ ამაზე საუბრობდით. მახსოვს აქ იყო დიდი მოლოდინი და მოლოდინი გამართლდა. უამრავი საინტერესო სპექტაკლი და მაყურებლის აღფრთოვანებით არ შემიძლია ეს არ აღნიშნო. შევეჩვიეთ განებრივ პრობლემას. თქვენ მხრიდან ქავტონი ნამდვილად შევეჩვიეთ. სამუშაო პროცესი ამჟამად როგორ მიმდინარეობს? იცით რა შესაძლოა? მართლა ძალიან ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ წარმოდით 6 წელიწადი ჩვენ ვიყავით ესე როგორც მოგეხსენება დგმურები. მაგრამ ყველანი რაღაცერთ ხელს გვიწყობდნენ. დიდი მადლობა აი ამ ადამიანებს, ვინც ხელს გვიწყობდა. ბაზად ვიყავით მუსკომედიაში, აი მინდა დოისუხა მადლობა, ხო, ბატონ ავთოს, იმიტომ რომ ცეკვავდით აი გრიბოედოვის თეატრში მიუხედავად იმისა, რომ ტუნელით დავდიოდით, მაგრამ აი რაღაცნაირად დასი გადავარჩინეთ და შევინარჩუნეთ ფორმა, რამაც ჩვენ გაგვიადვილა თეატრის გახსნის დროს აი ესეთი რეპერტუარის ყოლა. 45-ზე მეტი სპექტაკლი გვაქვს რეპერტუარში, რომელიც შეგვიძლია ესე ვატრიალოთ. მაგრამ ვიცით, ამ მაყურებელი იმდენად განებირდა, რომ და თვითონ ამ მსახიობებიც ისე განებირდნენ, რომ უი არაფერი არა, გვაქვს ახალი კიდე, ესე იგი წელიწადში 3 ახალ რაღაცას თუ ვაჩვენებთ, უკვე რაღაცა ეცოტავებათ, იმიტომ რომ 5-ზე ნაკლებზე ვერ ჩამოვდიოდით. ეხლა ცოტა შეიცვალა სიტუაცია, ცოტა ფინანსურადაც შეგვეცვალა სიტუაცია, ამდენს ვეღარ ავდგავთ, ხო ცხოვრება წავიდა წინ, ყველაფერი გაძვირდა, მაგრამ თვითონ პირობები, რაც დღეს ჩვენ გვაჩნია, ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ სხვანაირად ბევრ რაღაცას ვეღარ გავაკეთებდით დღეს. თეატრში ამ რომ მოდის უცხოელი, აი წარმოიდგინეთ, უკვე სპეციალურად ჩამოდიან ჩვენ სპექტაკლების სანახავად. ერთადერთი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, აი იგივე უცხოელებისთვის და ტურიზმისთვის და ასე შემდეგ უნდა გქონდეს გაწერილი გეგმა. ერთი წლის გაწერილი გეგმა, იმიტომ რომ ყველაფერი წინასწარ იგეგმება. აი ერთადერთი რაც გვაქვს ჩვენ დასალაგებელი ნამდვილად, თორე აი თვითონ შესაძლებლობა თეატრს დღეს აქვს აი მსოფლიო დონეზე. ნამდვილად ასეა კი ბატონო. ყველანაირად სამუშაო პროცესები და განებივრებაც ამიტომ აღნიშნეთ. ეხლა გვაქვს აი ესეთი ჩვენ გვაქვს ოპერას აქვს ტრავიატა,
ხვალ პრემიერა, სადაც ბალეტიც არის ჩართული, პატარა მონაკვეთით, მაგრამ ასევე ვართ ჩართული. მერე გვექნება ჩვენ უკვე ბალანჩინის პროგრამა 2-3 დეკემბერს არაჩვეულებრივი პროგრამა არის. ეს არის იცით რა არის ბალანჩინი გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიცით რომ ქართველია, ეს არის ფეიერვერკი, ცეკვის ფეიერვერკი. ეს არის მუსიკიდან ამომხტარი ნოტების ცეკვა. ფანტასტიკური, რატო არის გენიოსი ეს ადამიანი და რატო დღემდე ვცეკვავთ მას და ისევ თანამედროვედ მიგვაჩნია, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური შედევრები. მე მივდივართ იტალიაში გასტროლებზე. გასტროლებიც უნდა მეკითხა ნამდვილად, ხადის გარეშე წარმოუდგენელი. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ უკვე პატიჟებენ არა მარტო ორიგინალური პროგრამით, არამედ კლასიკით, გედების თვით. აი ჩემი ყველა ახალგაზრდა ბალერინა თუ მოცეკვავები ჩვენ უკვე საერთაშორისო დასიკვა, როგორ გითხრათ, ესეთი დასიკვას არა მარტო ქართველები არიან, არამედ უცხოელებიც მონაწილეობენ ჩვენ სპექტაკლში. საერთაშორისო შეგვიძლია ვთქვათ, საერთაშორისო უცხოელი მონაწილეობს. ძირითადად ბიჭები. ეს ჩემი დიდი გულის ტკივილია, რომ ქართველი მამაკაცებს არ მოყავთ ვაჟები ქორეოგრაფიულ სასწავლებელში. რაც ვთვლი, რომ დიდი დანაშაულია, იმიტომ რომ ბავშვებს ძალიან დიდი ნიჭი გააჩნიათ ცეკვისადმი საქართველოში საერთოდ. და რატომაც ითვლება, რომ ეს არ არის მამაკაცური პროფესია. პირიქით გთხოვთ და კიდევ ერთხელ გიმეორებთ. ყველაზე მამაკაცური პროფესია არის ბალეტი, იმიტომ რომ მამაკაც სუხელის გულზე ყავს ბალერინა და სუხელის გულზე ატარებს. აბა მოდით და მატარეთ თუ ესეთი ადვილია. აი ჩვენთან ბალეტის მოცეკვავები ესე იქცევიან. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა იყო ეს მშობლებისთვის ნამდვილად, იმიტომ რომ ეს თემაც უნდა წამომეწია. დღეს როგორია უკვე მომავალი თაობის პერსპექტივა საქართველოში ამ კუთხით. ნამდვილად ბევრი უცხოელი ჩამოდის სპეციალურად მოცეკვავე ყავს კი სპექტაკლებში დაკავებული. აი მაგალითად ფეხბურთელები ჩანან, ხო, უცხოელები რო არიან ჩამოდიან და ყველა ამაზე ვლაპარაკობ და დიდ ფულს იხდიან, რომ ეს უცხოელები ჩამოვიდნენ ჩვენთან. აქ კიდე უცხოელები ფულისთვის არ ჩამოდიან, ჩამოდიან იმისთვის, რომ იყვნენ ჩემს გვერდზე, რომ ისწავლონ, რომ დაეუფლონ უფრო თქვათ რაღაც ეს ინსპირაციაც ცედაზეც ეთყობათ ნამდვილად და ეს მე მიდიან, რასაკვირველია, ბევრი მიდის, მაგრამ ეს შეუცვლელი პროცესია. ჩემგან თბილისიდან კი არა, დიდი თეატრიდან მიდიან, კოვენტ-გარდენიდან მიდიან, ამერიკაში ებითიდან ყოველ წელს სულ ცოტა 20 კაცი მიდი მოდის. დღეს ისეთი სამყარო არის, რომ ყველას უნდა ყველაფრის ცდა. არ არის ჩაკეტილი სამყარო. და რატო არის ეს ცუდი? მე ამაში ცუდს ვერაფერს ვერ ვხედავ. მე მაგალითად გული მწყდება, რასაკვირველია, როდესაც მე 3 წლის განმავლობაში და მთელი ჩემი კოლექტივის გულისხმობ ადმინისტრაციას თუ ბალეტის პედაგოგებს 3 წლის განმავლობაში ვასწავლებ და მე მიდის ეს ბავშვი ჩვენგან, მაგრამ ეს ხო უკვე დაუფლებული პროფესიით მიდის უცხოეთში და იქ უკვე წარმოადგენს საქართველოს სახელს, ხო? ეს ისევ ხო ჩვენი სკოლის ჩვენ სკოლას. ეს ისევ ჩვენი სკოლის წარმატება ხომ არის, არა? ეს ისევ ჩვენი ქვეყნის წარმატება ხომ არის? ამიტომ მე ამას უყურებ აბსოლუტურად პოზიტიურად, დიახ. ეხლაც ჩვენი სკოლიდან ბავშვები წაიყვანეს სხვა სკოლაში. ერთ საფრანგეთში, მეორე მარინისტიაში ძალიან ნიჭიერი ბავშვები წაიყვანეს. ეხლა მე განვიცდი მხოლოდ იმიტომ რომ არ მინდა რომ ისინი დაიკარგონ და არ მინდა რომ იმათ რაღაცა ესეთი რთული პერიოდი ქონდეთ გადატანი, როგორც მე გადავიტანე, მაგრამ თუ ამას შეძლებენ და გადაიტანენ, მე დარწმუნებული ვარ, ეს ბავშვები ისევ დაგვიბრუნდებიან ჩვენ უკვე როგორც დიდი პროფესიონალები. სასახელო მოსწავლეები. ხო, რატო არა? პირიქით, რაც უფრო მეც გავაგზავნით, იმით უფრო მეტი საქმე და მნიშვნელოვანი საქმე, რომელზეც ხართ ორიენტირებული და ძალიან დიდი მადლობა სწორედ ამ ორიენტირებისთვის თქვენ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში. თქვენი ოვაციები ჩვენ გვახარებს, თქვენს მიერ შექმნილი ოვაციები, თქვენი არაჩვეულებრივი აურა და ენერგეტიკა უკვე ქალების ნარატივის ფარგლებშიც. კითხვა ბანალურია, თუმცა მე ეთერს გარეთ გითხარით, რომ აუცილებლად უნდა დავსვა ეს კითხვა. ყველას აინტერესებს დახვეწილი ვარსკვლავის ჯანსაღი ცხოვრების წესი. ესე დავარქვა თავიდან. რომ გიყურებთ აი დავლიო ყავა ჯანსაღი. ძალიან პირდაპირ ეთერში რომ გიყურებთ აი სცენაზე თუნდაც დაყოფით ცხოვრებაში უკვე აღვნიშნე, როგორ დაფრინავთ სცენაზე თუნდაც დაყოფით ცხოვრებაში. სულ მრჩება შთაბეჭდილება რომ ძალიან ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობთ. და არის იუნი გადავარქვათ თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესისა, თქვენი სილამაზისა და აი ამ მუდმივად ფორმაში ყოფნისა რჩევის სახით ჩვენს მაყურებელს. აი ცით რა შეასაქმე, ბევრი რაღაც შემიძლია ჩამოგითვალოთ, მაგრამ უბრალოდ ყოვლისა მინდა გითხრათ, უბრალოდ მე ისეთი პროფესია მაქვს, რომელსაც ბევრი პატარა ნიუანსი აქვს. და ამ ნიუანსის გარეშე შენ ალბათ წარმატებული ადამიანი ვერ გახდები. ეს არის დისციპლინა, შინაგანი დისციპლინა. და ყველაზე დიდი, რასაც მე მინდა ხაზი გავუსვა, აი ჩვენ ყველა ადამიანს რო გქონდეს ჩვენი პირადი შინაგანი დისციპლინა, ჩვენი ქვეყანა ესე დღეში არ იქნებოდა.
აი შინაგანი დისციპლინას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ. მე რო ჩამოვედი პირველ 2004 წელს წარმოიდგინეთ დისციპლინა თეატრში არ იყო ძალიან ცუდი დისციპლინა და პირველი რასაც მე მივაქციე ყურადღება ეს იყო დისციპლინა ვინც ვერ შეძლო აი ამ დისციპლინის გადატანა თვითონ წავიდნენ თეატრიდან იცით თვითონ ვერ აიტანეს დისციპლინა კომფორტის ზონიდან აი ვერ წავიდნენ და წავიდნენ ნუ ღმერთმა ხელი მოუმართოთ სადაც არიან მაგრამ აი ჩვენ პროფესიაში დაგვიანება არ შეიძლება იცით ახლა თუ თქვენ ხართ თქვა რაღაც ისე კომპიუტერთან ნუ კარგი 5 წუთის შემდეგ მოხვალ და დაამთავრებ შენ საქმეს აი ჩვენთან არ შეიძლება ზია დამოკიდებული მსახიობი მოცეკვავე რეჟისორი ყველაფერი აი დაგვიანება არ შეიძლება აი ეს დისციპლინის დალაგება მომიხდა და მეც თვითონ ვარ დისციპლინებული ადამიანი რა მხრივ აი მახსოვს ახალგაზრდა ვიყავ მეც მინდოდა კინოში წასვლა მეც მინდოდა თქვა სპექტაკლის შემდეგ სადღაც წასვლა მაგრამ ბევრია ცხადია ხო ну абсолютно ნორმალური ადამიანი ვიყავი, მაგრამ აი ბევრჯერ მithქვია უარი, იმიტომ რომ ვიცოდი შემდეგ დღეს მაქვს რეპეტიცია, შემდეგ დღეს მაქვს სპექტაკლი. ხანდახან ამას ვერ გებულობდი, თუნდაც იგივე ჩემი პარკლონიკები, მოდით ესე ვთქვათ, ხო? თაყვანისმცემლები ესეთი, რომ აი რამდენჯერ დავპატიჟეთ, ნინო არ წამოყვა. ვინც ეს გამიგო და დამიჯერა, ჩემი ქმარი აღმოჩნდა. მოვიკითხა თქვენს მეუღლეს პირდაპირ ეთერიდან. ძალიან მომითმინა და მართლა მიხვდით, რაც თქვენ აღნიშნეთ რჩევის სახით, იმ არაჩვეულებრივი დაუღალავი შრომისთვის, რომელსაც წლების განმავლობაში ახორციელებთ და იმ შედეგისთვის, რომელიც გვაქვს, დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ქალების ნარატივში. სხვადასხვა თემაზე სასაუბრობთ, მათ შორის ბიზნესზეც, რომელზეც თავს იკავებთ საუბრისგან. ნამდვილად დიდი მადლობა იმ თეატრისთვის, რომელიც ტრიალებს უკვე აქ. ნინო ანანიაშვილი ხატრო ხელმძღვანელი პრიმა ბალერინა სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ნამდვილად არაჩვეულებრივ განწყობაზე დაგვაყენა დარწმუნებული ვარ ამაში რაღა თქმა უნდა ხვდებით ერთმანეთს უკვე ორშაბათს 11 საათზე ქალების ნარატივის ფარგლებში TV პირველის პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ თემებზე ყურადღების გასამახვილებლად საინტერესო და სასეირნო კვირას გისურვებთ.